მეორე მიზეზი ეს არის აქტუალური გადაუწყვეტელი პრობლემა. და რას ნიშნავს ეს? ადამიანს როცა პრობლემა აქვს, რომელიც ჯერ კიდევ ვერ გადაჭრა და ქვეცნობიერად მას აზიანებს. მაგალითები. ადამიანი ყოველდღე მუშაობს სამსახურში, სადაც პატივს არ სცემენ, მაგრამ ვერ ტოვებს შიშობს ფინანსური კრიზისი ექნება. შედეგად მუდმივი შფოთი, რომელიც სხეულში ქრონიკულ დაღლილობას და დეპრესიაში გადადის. კიდევ ერთი მაგალითი, ქალი რჩება ურთიერთობაში, სადაც პარტნიორი აბუჩად იგდებს, მაგრამ ვერ ტოვებს, რადგან ეშინია მარტოობის. შედეგად მოდის ქრონიკული სტრესი და დაბალი თვითშეფასება. კიდევ ერთი მაგალითი, დედა უკვე წლებია ცდილობს შვილთან დაალაგოს ურთიერთობა, მაგრამ ყოველი მცდელობა მარცხით სრულდება. ის გრძნობს, რომ ცუდი დედაა. კიდევ ასეთი მაგალითი შეგვიძლია, რომ ბიჭი ვერ პატიობს დედას, რომ ბავშვობაში მის მიმართ მკაცრი იყო, მაგრამ მამაზე არასდროს საუბრობს. შედეგად მუდამ აგრესიულია ქალების მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ ვერ ხვდება ამას. მესამე მიზეზი არის